დღევანდელ ვიდეოში ნახავთ თუ როგორ ემზადებით და ვარჯიშობთ ერთ-ერთ ფიტნეს ცენტრში. მივდივართ ტროაში, რომელიც იმყოფება ბოქსთან ახლოს. ყველაფერს დეტალურად ნახავთ, ადრესი და მისამართი იქნება ვიდეოს აღწერაში და შეგიძლიათ ჩაიხედოთ. დღეს არ ვამბობთ არაფერს, არ წერს ჩატში ვაფშე, რომ პირობითად 10 საათზე უნდა ვიყოთ ტროაში და მაინტერესებს რამდენი კაცი მოვა ჩვენი გუნდიდან და როგორ შეხმათკბილებულად გავაგზავნებთ ურთიერთობას. თუ ვიღაც არ მოვიდა, დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი ნერვები ვერ გაუძლებს და შესაბამისად ჯიმის კორიანტელს ავტეხავ მთელ გუნდში. ცისალინიო. კაროჩე, ესა ვოქსი რა და აი ვოქსის მოპირდაპირე მხარეს აი აქ ციკლად რო ანათებს ნახეთ, აი აქ არის ტროა. Yo, what's up, bro? First time in Batumi and everything is good. ჩვენ ცოტა ადრე მოვედით და ბიჭებიც შემოგვემატებია რა წეს. როგორ ახარ? მე ახი რა ჯანზე ვყავს ბიჭო, ამა შეხედე. ეს კაცი ყავს უკავშირდება. და ნანახი ან ყავდა 2 წლის მანძილზე, 3 წლის მანძილზე და ახლა მოვედი მასე შეხედე. ახლა ვიო. გუდიდა, დღეს დავაფიქრე. ოღონდ რამინდა, რა ისა ფუბაზე გავიწყე. კი, ფუბაზე მაიტა ფოლოპარა. არა, ჩავიწყე ფაში მე, გახურებით ყუაზე ხა? ეგერ გიო უკვე ხურდება. 5 წუთი ვარჯიშებ და კი გნახავ რა დარბაში. გახურებით გავხურდი გარჩა და ბიჭები გააგზელებენ ხა? გამძლეობაზე ვარჯიშს. მე ფულბაც დავკითხავ იმში ფინანსებს და მე ინტენსიურ ვარჯიშებს შეულოცავ რა ბიჭებს. ჯიმში ნახე, რა ფორმით დადის ნახე ბიჭო. ნახე, ახილე დაბაჯვა, სავარჯიშოდ ვაფშე არ მოსულა, პროსტა გნახავს. გადავედი ტიკტოკში ზურგზე. ეხა ზურგს გავაკეთებ ვლოგიშს და მე გადავალ ხრებს, ხრები ძალიან მიყვარს. დიო, წეგან საუბრობდი. ძალიან მოტივირებული და მომდევნებული ხარ და მიხარია ბრო, რაც მოხვედი იმის მერე დარბიხარ და აია, მაგით მოვიგებ ზუსტად რა. გაცალებ. მოვედი იმის მერე ფიზიკურად არ დავდივარ, შეჭმა ვერ ვირბეთი მაგრამ. აია, 5 წუთი 20 კოს მოშოვდით რა. ზუკას მოვიდა რა. 20 კოს მოდის. ზურგს ვამთავრებ უკვე 1 ცენტი დამჭა. ხრები და ხელებს არ ვაკეთებ ფიტოქში, არც ფეხებს არ ვაკეთებ და მე გადავალ ინტენსიურ ვარჯიშებზე და გამძლეობაზე ვიმუშავებ მაქსიმალურად რა. ეხლა ვცდილობ რომ სეტებს შორის მინიმალურად დავისვენო რა, თუ პირობით და ვისვენებ 2-დან 0.5-დან 2 წუთამდე. ვამცირებ თანდათან და 0-სა 9-ვარ წუთს ვისვენებ ხოლმე. ზოგჯერ ის ემაკ მომენტები რა, თუ გრძნობ რომ შემიძლია, ვაბავ ხოლმე ვაფშე. ნუ ვიცი, მე მის რო გუნთებისთვის ეს ცოტა ტრავმა, მაგრამ ვფიქრობ რომ ბიჭო, რომ ხელავა შემიძლია. ფათა შორის ამბის აქ ბათუმში გახსნილი დუითი გიროს რესტორანი. ჩვენ შეპირება ქონდა ტოქში ჯიმის შემდეგ მივდივართ გიროს საჭმელად. მე დავტესტავ თან ყუაზე ხარ და თან გაჩვენებ საათ როგორ ანაირად, რა ფასებია, როგორი გემოსია და ყველაფერს ნახავ. ბათუმში შემოიტანა ისეთი საჭმელი, რაც უიჭველი ყველა ბათუმელმა უნდა გასინჯოს რა. შაურმა არ მიხსენო თო ბიჭო, ესეთ რაღაცებს მეუბნება და ინაღამ სახედავარ კაცო. ან სუდა ჩამოვა. სახეს მაძლოს რა ვიმე. კაროჩე არ ჩერდე. კაროჩე, ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ რაღაც მაინც გავაკეთოთ YouTube ლიგაზე რა და ჩემი გუნდელებიც ეგრე არიან რა. მაქსიმალურად ვცდილობ, რომ დავიხარჯოთ და ბოლომდე გავაკეთოთ ჩვენი საქმე, იმიტომ რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გვაქვს საკუთარ თავზე აღებული. არ გავდივართ რაღაც ჩვენი სახელით, გავდივართ ბათუმის სახელით. შესაბამისად, უფრო მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს ვიდრე YouTube ლიგაზე მონაწილე ნებისმიერ გუნდს. Давай. Отходи.
ეს ახალი ეს ახალი აიცი მომას გა ანუ შესალას გამორიცხვია და დაარტყამა ჩაქვი აი თქო აი არა არა რაცმა აი მანამდე წერი მოხელ მე გვიცები ერთ-ერთ აი თქო ამაზანი შოგიადი და მე მთვია ბიცეპსზე რა. კარჩე მოკლედ ტროა ფიტნესი. კარჩე 20%-იანი ფასდაკლება გექნება ჩვენი სახელი თუ მოხვალთ და მოკედეთ. ძა მაგარი ძა. ძალიან მაგარი წყალია, სუფთა წყალი, სველი წყალი. იმენა ვაყო. ნიგოში. აუ. ბაგრატიანის 220 არის. დუით. მოდით უიჭველი და ეხლა ვნახავთ, კაროჩე. ვიჟენიას. ბაგრატიონზე თუიც ასევე. გლოვოზეც და უზე შეგიძლიათ შეკვეთის გაკეთება. ჩვენთან ერთად შეგიძლიათ, რომ ამოთ დაჟე ეხავე გამოიძახეთ მეგობრები. თუ ვიშორდება კაროჩი ნიკუშ საღობ რა მენას აღულს იმან არა მობძანდით რა უეჭვე მე პირადად გირო გაგებული არ მქონდა ან გირო რა არის კაროჩი მარტივად რო აგიხსნათ ეხა ხო ნახეთ ვიდეოში მიახლოებით როგორი რაღაცა ერთხელ გატესტეთ აი პროსტა ნახეთ ერთხელ გატესტეთ და თქვენ თვითონ გადაწყვეტ შაურმას ჩაანაცვლებს გირო თქვენ ცხოვრებაში თუ არა რას ვაპარაკობ რა შაურმას ვამბობდი თუ არა ეგრევე თავში გვეთხოვ და რაღაცეებს ეს ბიჭი არ გამოსწორებულა იმენით ა აჰა გადაძია იო ბა ბა ბიჭო კიდე ერთი გაძია ნიუნი რაღაცა ისე აკეთებ გაძრეი ნამუნინია ნა